ცენტრში ახალი ცხრაზე. ღირებულებები, რომელიც საუკუნეებს აერთიანებს, რაზეც ერთ დავაჟებს შაველა საუკუნისი. გენიალური პოეტის დაბადებიდან 151 წელი შესრულდა. ტრადიციად ქცეული ვაჟაობა ჩარდალში და მთელი საქართველოდან დაძრული თანამემამულეების საყვარელი პოეტის იუბილეზე. ძლევადელმა ვაჟაობამ მართველი გუნდის გარეშე ჩაიარა. ჩარდალში დღეს არც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები გამოჩენილან. რა იყო ამის მიზეზი უცნობია, თუმცა ვაჟაობას დღეს ბიძინა ივანიშვილი დაესწრო. Ვაჟას ბილიკ ჩარგალში ჩამოსული სტუმარი დღეს 12 საათისთვის აუღო. წერლები, პოეტები, მსახიობები და უბრალოდ ვაჟაფშაველას შემოქმედების თაყვანისმცემლები ვაჟასეულ სახლთან წელს 151 იუბილეზე შეიკრიბნენ. თუკი საამაყო გვაქვს რამე ქართველებს. იქ ყველაზე წმინდა ამაღლებულ სახელებში რა თქმა უნდა ვაჟა არის და ყველას არის მის ხოლმე. Ocros pase ყველა მარეცის ხოლმე და დრო მაინც თავის დალოცული. Ეს ქართულ პოეტს აქვს რომ ჩემთვის ყოველდღე ვაჟაობა არისო და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟაფშაველას. ვაჟაფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფხედველობას. Stumar Maspinzlis da sva mravali shedevris avtoris iubile, vazhaobis traditsiuma Maspinzelma da organizatorma Vazhapshavelas tamomavalma gaxsda. Titkmis 1 saatis ganmavlobashi kitkhulobden vazhas leksebs da mgherodnen masze shekhnil simgherebs. Me minda tken mosalmebasan ertat erti patara kartveli gogona sitqvebi gavipseno. Eseti ram mitkhra, teli vazhas shemokmedeba chemtvis ari siketesa da borotebas shoris gadamtsqveti brzolis tsin namgheris simghera. Da, სიმღერა არა მხოლოდ თავგანწირვის, არამედ გამარჯვების. ძალიან გახარებული ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ და დიდი ვაჟას სიტყვა არ მოუშალოს ჩვენს ქვეყანას. სტუმრებს შორის იყო დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი. ბიძინა ივანიშვილმა ვაჟაობაზე დასწრების პირობა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ მცხეთაში დადო. კოალიციის ლიდერმა ვაჟაფშაველას ეზოში შეკრებილ ხალხს მიმართა. დღეს 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ევროპული ფასეულობათა გაზიარებით და აღიარებით გამოუკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა და ვამტკიცოთ რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულებისაკენ 21 საუკუნეში ვაჟამ ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაღიდან წამოსული პრიორიტეტებით მისი ფრაზებით გვაჩვენა რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. შემდეგ კი კომენტარი ჟურნალისტებისთვისაც გააკეთა. მე ვისურვებდი ყველას, ყველა ჩვენთანაც ეზრუნოს იმისთვის, რომ ჩვენ შეგვიძლებოდეს მოგცემოდეს ზალა იმისა, რომ ვაჟასეული სიბრძნით ვაჟასეულად, როგორც თქვიე და მოახერხე, რომ ვაჟასეული ქართული ოცნება ჩვენი შრომით ჩვენ შევქმნათ, გავამდიდროთ ჩვენიერი ქონებრივ კონდებრივ და ზნეობრივ. ვაჟაობა ჩარგალში ტრადიციული დოღით და ხრიდოლში შავფარავნების მიერ მოწყობილი შეჯიბრით დასრულდა. დღევანდელ დღეს მიეძღვნა ასევე ვაჟას ხელნაწერთა 14 ტომეული, რომელიც მსოფლიოს თითქმის ყველა ენაზე ითარგმნა.